ჩვენი სულიერი ცხოვრება იმართება სულიერი მეთოდებით. არსებობს მრავალი სულიერი გზა და თითოეული მათგანი გვეხმარება მტრის დაძლევაში. იმ სირთულეების გადალახვაში, რომელთაც ბოროტი სული აღვიძრავს. ერთ-ერთი ასეთი მეთოდი არის უგულებელყოფა. ანუ ზიზღით არა ჩაგდება. რას ვგულისხმობ? შენ ხედავ, რომ მტერი მოწინააღმდეგე მოემართება. რა უნდა გააკეთო? უნდა დაელოდო სანამ გარემო გიცავს და ალყაში მოგაქცევს? ჩვენ გვჭირდება ტაქტიკა. როდესაც ხედავ, რომ ვიღაც მოდის, მტერი, მოწინააღმდეგე, ბოროტი სული შენს ალყაში მოქცევას აპირებს, აი რა უნდა გააკეთო? შენ ხელები ქრისტესკენ აღაპყრე. ნუ უყურებ მას, ბოროტს, ნუ გეშინია. ნუ ჩაიკეტები საკუთარ თავში და ნუ ეცდები, რომ შენი ძალებით განდევნო ის შენგან. მიუხედავად იმისა, რომ მოწინააღმდეგე გიახლოვდება, ხელები ქრისტესკენ აღაპყრე. როგორც პატარა ბავშვმა, რომელიც დაინახავს რაიმე მხეცს, ძაღლს ან გარეულ ცხოველს. მაშინვე გარბის, ა, მამიკო! და მამის მკლავებში პოულობს თავშესაფარს. ასეთ დროს ბავშვს აღარ ეშინია მასთან მოახლოებული მხეცის. მიუხედავად იმისა, რომ ცხოველი ახლოს არის. ამრიგად ეს არის მეთოდი. ეტრფის და მოაკლდები სულსა ჩემსა ეზოთა მიმართ უფლისათა. ჩემი სული დნება შენი სიყვარულით, ჩემო მაცხოვარო.